არა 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 ჩვენ აღიარებული კომპიუტერის ტური ძალარ თქვენ მომისმიდენ მე კიდევ ერთხელ გეუბნები მე რამოდენი მეჭრობა მაქვს ჩემი სამშობლოს კენ ასროლი ტყვია მაგაცები ეხა შენ გაქვს მეჭრობა ამ ფონზე წემე გეთავს პატი მე ყველა კალაშნიკოვით მივიღე დაქედან გამომდინარე მე პრორუსული ძალა ვერ ვიქნები პრორუსული ძალა ვერ ვიქნები იცი რატო იმიტომ რომ ეროვნული მოძრაობიდან მოდივარ რაც არის მაგრამ იმედია სადმე შეხვდებით მე და ვიდეო. და რას მე შეხვდებით. გამოჩდება. მე ვიცი რომ დიდი გონიერი კაცი ჭალებში. მე მაშინ წადი აქედან. ეხლავე. ამალე.